Telavis raionul sasamartloși, khalakhis centraluri saavadmqopos directori Zurab Sachishvilis, mkvlobashi braldebuli polițieli sakmis gaxilva mimdinareobs. Ikitxebian braldebis mkharis moțmeebi, rogorc tsnobili xteba dakavebuli braldebuli polițieli chadenidan shaul saghiarebs. Tumsa gamoziebas ganzrax mkvlobis natilshi ar etanxveba da ganmartavs, rom danashauli afektis mdgomareobashi chaidina. Shemtkhova 2020 წლის 25 დეკემბერს სოფელ იყალთოში მოხდა, როდესაც ურთიერთშელაპარაკების ფონზე ბრალდებულმა ვანო ზანდარაშვილმა ზურაბ საჩიშვილს ცეცხლსასროლი იარაღიდან რამდენჯერმე ესროლა, რის შედეგადაც საჩიშვილი ადგილზევე გარდაიცვალა. საქმეს ნაფიცი მსაჯულები განიხილავენ, ბრალის დამტკიცების შემთხვევაში ბრალდებულს 7-დან 15 წლამდე პატიმრობა ემუქრება. Ასე ვთქვათ, წინაპირობა სროლას, რაც უძღოდა წინ, მათ შორის კონფლიქტი, მანქანიდან გადმოსვლა, კიდე კონფლიქტის გაგრძელება, ბუნებრივია, ეხლა ლოგიკურად, ვისაც უნდა ესროლა, ეს არის ჩემი დაცვის ქვეშ ყოფი, ჩვენ ამას არ უარყოფთ, მაგრამ ჩვენ სასამართლოზე წარვადგინეთ აბსოლუტურად დამოუკიდებელი ექსპერტიზის დასკვნა და ამ დასკვნის თანახმად დგინდება, რომ ვანო ზანდარაშვილი ჩადენილი დანაშაულის დროს იყო აფექტში. ბრალდებული ვანო ზანდარაშვილი იყო აფექტის მდგომარეობაში, ეს არის ძალიან ძველი სიმღერა, რომ ნაფიცი მსაჯულები ამაზე წამოეგებიან. ეს არის გამორიცხული ადამიანი, რომელიც მანქანაში იწყებს სროლას, შემდეგ არ ყოფნის, გადმოდის, ტენის, იარაღი უჭედავს, შემდეგ ეჯაჯგურება მოიშორებს მათ შორის შემდგარ ადამიანს და კიდევ ერთხელ და კიდევ რავალჯერ განახორციელებს გასროლს და მერე რო გვეუბნებით, ნაფიცსაჯულებს რო გვეუბნებით, ეს არის აფექტი, გამორიცხულია. ბრალდების ხარემ წარმოადგინა მოწმეები, აღნიშნული მოწმეთა გამოკითხვის ოქმებით, მათ შორის სასამართლო პროცესზე ნაფიცსაჯულთა სასამართლოსათვის მიწოდებული ინფორმაციით, ნათლად და ცალსახად დადასტურდა იმ გარემოებასთან დაკავშირებით, რომ ბრალდებულ ვანო ზანდარაშვილსა და მოკლულ ზურაბ საჩიშვილს შორის სუფრაზე, სადაც დაცვის მხარის მტკიცებით თითქოს და რაიმე კონფლიქტური სიტუაცია არსებობდა, ასეთ კონფლიქტურ სიტუაციას ადგილი არ ჰქონია. ამასთან, მიუხედავად იმისა, რომ დაცვის მხარის პოზიცია შესავალ სიტყვაში გახლდათ ის, რომ ბრალდებული ვანო ზანდარაშვილი იმყოფებოდა აბსოლუტურად ფხიზელ მდგომარეობაში, დღეს წარმოდგენილი მტკიცებულებებით, მათ შორის მოწმეთა ჩვენებებით, ნათლად დადასტურდა ის გარემოება, რომ ბრალდებული ვანო ზანდარაშვილიც იმყოფებოდა ნასვამ მდგომარეობაში.